Rubrikis sponsoria Lituri Satshobi. Kinda moigo iPhone 6, laptopi an televizori. Sheidzina mkholod Lituri Satshobis produkti da chaerti aktsiashi chvens Facebook gverdze. Filmshtobisa Estonetis dedakalakshi chatarda regit 25 საერთაშორისო ტურნირი კარატეში, სადაც საქართველოს შოტოკან კარატედოს კონფედერაციის გუნდმაცი ასპარეზა. შეჯიბრებაში 12 ქვეყნის 1500-მდე სპორტსმენი სხვადასხვა საკლუბო ჯგუფში მონაწილეობდა. ჩვენებმა ორი ვერცხლის მედალი აიღეს უპროცესში. სეჯაბუკ მახარაძემ ინდივიდუალურ კატაში მეორე ადგილი დაიკავა, მანვე ვეტერანთა აბსოლუტურ კომიტეს კატეგორიაში ვერცხლი მოიგო. დანარჩენი 4 ქართველი მონაწილე უმედლო დარჩა, თუმცა ლევან გელდიაშვილის გამოსვლა ტალენტში სპეციალისტთა სიმპათია და მაყურებელთა ოვაცია დაიმსახურა.